რამდენად უდევს ამ ნაბიჯს კონკრეტული პოლიტიკა საფუძვლად, ხომ არ არის ეს პოლიტიკა მიმართული იქითკენ, რომ უფრო კონცენტრაცია მოხდეს საბანკო სექტორის, გულისხმობ, ხო არ არის ეს ის მექანიზმი, რომლითაც ეროვნული ბანკი სტიმულირებას გააკეთებს საბანკო სექტორის უფრო მეტი კონცენტრაციის, გულისხმობ მცირე ბანკების გაერთიანება, მცირე ბანკების შერწყმა მსხვილ ბანკებთან. აი ეს საკითხი არის ჩემთვის საინტერესო. და მეორე საკითხი, რამდენად ეს შეიძლება სწორი მექანიზმი გაურთულებს, ან არ გაურთულებს საოპერაციო საქმიანობას კომერციულ ბანკებს და გაუძვირებს საოპერაციო საქმიანობას კომერციულ ბანკებს, რადგანაც როგორც ვიცით, ასევე გეგმაში არის რეზოლუციის ფონდის შექმნა, სადაც თოლმა ბანკმა თავისი შენატანი უნდა განახორციელოს.